Გალის წარდგენის დროს გაირკვა, რომ ამ საქმეზე გორში მომხდარ დაჭრის ფაქტზე დაკავებულია ერთზე მეტი პირი. საუბარია ორ ბრალდებულზე უკვე, რომელსაც ბრალის ოფიციალური დადგენილება ცოტა ხნის წინ გააცნეს წინასწარი მოთავსების იზოლატორში. მათთან უკვე შევიდა უფლებადამცველი, ესაუბრა მოისმინა დაკავებულების პოზიცია. ერთ-ერთი დაკავებულის ადვოკატი ჩვენთან საუბარში ამტკიცებს, რომ მისი დასაცავი პირი არის სასტიკად ნაცემი. მას აქვს დაალურჯებების სხეულის სხვადასხვა არეში. ის არის ჯგუფურად ნაცემი. ადვოკატი ამტკიცებს, რომ მას გადაეცა მტკიცებულებები ამ საქმეში, მათ შორის საუბარია ვიდეო კადრებზე, რომელიც ასახა ტაბის შიდა სამეთვალყურეო კამერებმა ჩანს სრული ინციდენტი და ჩანს გარკვევით, როგორც ადვოკატი ამტკიცებს, რომ ჯარისკაცები, ახალგაზრდა პირები 19 და 20 წლის ბიჭები ჯგუფურად უსწორდებიან ერთ-ერთ დაკავებულს, მას აყენებენ ფიზიკურ დაზიანებებს და როგორც ადვოკატი ამბობს ჩვენთან საუბარში, დაკავებული არის ცივი იარაღით დაჭრილი მსუბუქად. მან თავადვე მიმართა დაკავებამდე უახლოეს კლინიკას, მას გაეწია სამედიცინო დახმარება და ამის შემდგომ დაადეს ხელბურკილი. თუმცა ადვოკატისვე თქმით, მეორე მხარეს დაზარალებულად ცნობილ ჯარისკაცების მხარეს არავინ დაუკავებია პოლიციას. სწორედ ამას მოითხოვს ადვოკატი და დღეს დააყენებს ის სასამართლო პროცესზე შუამდგომლობად ამ პოზიციას, რომ საგამოძიებო უწყებამ სათანადოდ გამოიძიოს ცენტრალ პაბში მომხდარი ინციდენტი ჯარისკაცებსა და ადგილობრივებს შორის. რაც შეეხება თავად დაკავებულებს, ცოტა ხნის წინ მოიყვანეს ისინი გორის რაიონულ სასამართლოში. ცოტა ხანში დაიწყება პროცესი და ჩვენ მოვისმენთ მათ პოზიციასაც ადვოკატებთან საუბარში. დაკავებულები აცხადებენ, რომ შეგინების გამო დაიწყო კონფლიქტი. ახალგაზრდა ჯარისკაცებმა სუფრაზე მყოფი 6 მამაკაცის მიმართულებით შეიგინეს, რასაც შემდგომ მოყვა საპასუხო რეაგირება. ჩემი დაცვისყოფი მეგობრებთან ერთად იმყოფებოდა ამ რესტორანში. ამავე სივრცეში იყო ასევე სხვა სუფრა. ამ მეორე სუფრის წევრები მივიდნენ ჩემი დაცვისყოფი პირის თანხლებ პირების სუფრასთან. დაიწყეს კამათი გინება. ამ გინების ფონზე ჩემი დაცვისყოფი წამოდგა მაგიდიდან და მათ არაერთხელ უთხრა, რომ დამშვიდობულიყვნენ და წასულიყვნენ თავის სუფრისკენ. თუმცა ამას კვლავ მოყვა გინება, შემდეგ ჩხუბი დაიჭრა რამოდენიმე ადამიანი, მათ შორის დაჭრილია ჩემი დაცვისყოფი. მას თავის ზურგის ფეხების არეში აქვს მრავლობითი დაზეჟილობები, ფაქტობრივად ნაცემია. ჯგუფურად ნაცემია. ამასთანავე არსებობს ვიდეო კადრები, სადაც ნათლად ჩანს თუ როგორ უსწორდება ფიზიკურად არაერთი პირი ჩემი დაცვისყოფი. მეორე მხარე დაკავებული არავინ არ არის. არა, ჩვენ სისხლის სამართლებრივი დევნის ორგანო არ ვართ და სხვა პირის მიმართ დევნის დაწყებას არ მოვითხოვთ, თუმცა ჩვენ მოვითხოვთ ობიექტური გამოძიების ჩატარებას. დაჭრილი ორი ჯარისკაცი, რომლებსაც როგორც გორის ჰოსპიტალში აცხადებდნენ, მსუბუქი დაზიანებები აღენიშნებოდათ თავის და ხელის არეში, უკვე გაწერეს ჰოსპიტლიდან. საინტერესოა დაიკითხებიან თუ არა ადვოკატის ინფორმაციის საფუძველზე ისინი და დაიწყება თუ არა გამოძიება ჯარისკაცების მიმართ ჯგუფურად ჩადენილი ძალადობის საქმეზე.